ბუნდური არის, ეს ტელევიზორი მეუმარი არის, ამას უბრალოდ უკა ეს არის ისო, საუბრის საკონფიგურაცია. ეს ფილა გება მიწაზე ზედი წევა მაგრამ ახალია. ხო, ეს არის მეომარი. ეს არის დიგორი მეომარი. ეს არის მოკაფი, ანუ სად მივდივა? კი, ეს დაფიქსირდა ეგრე. აი საწყობი. ზუსტი მახასიათებელი სულური ჩემება ხო დიგორს ეს არის კინომახერების სპეციალისტი. ეს არის ჩვენი შეხება. ხო, გამიშიგე.